სასწავლო წლის დაწყების მოახლოებასთან ერთად სასკოლო სამზადისი კულმინაციას უახლოვდება. დღის ამბები შეეცადა გაეგო, რამდენად ხელმისაწვდომია სასკოლო სახელმძღვანელოები და საკანცელარიო ნივთები მშობლებისთვის. გამოკითხული რესპონდენტები მაღალ ფასებს უჩივიან. სახელმძღვანელო ძალიან ძვირი ღირს. ერთი სახელმძღვანელო სქელი რო იყო, გაყოფილი არის 4 ნაწილად და იმას იგივე ღირებულება აქვს, რაც ერთი ღირდა. აი წარმოიდგინეთ, ერთი წიგნი 4 ფასად რო იყიდოთ. თუ ღირდათ 15 ლარი, უნდა გადაიხადოს 60 ლარი. რომელი კლასის მოსწავლე ხავ? ქალბატონი. მეორე და მეოთხე. აი მარტო რვეულებში რაც ამაქს აქვს ნაყიდი, ავიღე 94 ლარს პლუს 15 ლარი. ახლობი რა ხარჯი გაქვს? ой цигнеб ყველაფერი რო ავიღოთ სახელმძღვანელო და ის 400-500 ლარი ალბათ ესე თავის სახელმძღვანელოებიანად გავიკითხე ხო იმზადების სასწავლო წლისთვის აღმოჩნდა რომ ციგნების ფასი არის გაზრდილი ხა იმის ხარჯზე რომ ციგნი იყოს სქელი და რადგან ბავშვისთვის მოსახერხებელი და კომფორტული იყოს ატარებლად ამიტომ გაიყო და ფასი გაიზარდა ეს რა თქმა უნდა არაფერს არ ცვლის მშობლის ჯიბისთვის გასაგებია რომ ეს ბავშვ ჯანმრთელობისათვის კარგია მაგრამ ვერ ხვდები როგორც რიგითი მოქალაქე, რატომ არ შეიძლება ციგნის სატარებლადაც კომფორტული იყოს, მოსახერხებელი იყოს სახმარად ბავშვისთვის და ამავდროულად ფინანსურად ოჯახის ბიუჯეტს იგი რომ არ დააწვეს ზედმეტად. სასკოლო სახელმძღვანელოებსა და საკანცელარიო ნივთებზე მაღალ ფასებს ადასტურებენ რეალიზატორებიც. მათი თქმით, ღირებულება გასულ წელთან შედარებით განსაკუთრებით მაღალი კლასის სახელმძღვანელოებზე მომატებულია. ახალ სახელმძღვანელოებზე გაზრდილი აღირებულება, თავად ეს დამოკიდებულია იმაზე, რაც ვალუტა არის გაზრდილი, ალბათ ეს იწვევს იმას, რომ ქაღალდი თავისთავად ძვირია. ახლა იწვება წელს მე-7 კლასი და არის დანაწევრებული, რომელიც ჩემი აზრით არ არის სწორი, იმიტომ რომ შეიძლებოდა ეს ერთში მოქცეულიყო და ფასიც შედარებით იაფი იქნებოდა. ახლა თითო ესე იგი ერთი ლიტერატურა დავშვათ მე-7 კლასი არის 3 ნაწილად გაყოფილი და ღირებულება მისი ალბათ გაცილებით არის რაც ერთ 10 მოთავსებულ ციკში იყო. სასკოლო ბაზრობებზე ახალი ნივთების პარალელურად მეორად სახელმძღვანელოებსაც შეხვდებით. როგორც რეალიზატორები ამბობენ, შეღავათიანი ფასის გამო მეორადი ციგნები საკმაოდ მოთხოვნადია. კი არის, როგორ არის, დიდი კარგი მოთხოვნილია მეორადებზე. კარგად იყიდება მეორადები, თუ დეფიციტურ ციგნები გვაქვს, კი, იყიდება, როგორ არის. ღირებულებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, კერძო სკოლაში ვინც ასწავლეს, იმას უნდა ისა ციგნები სკოლის. მაგრამ რადგანაც ის გადასახადი ბევრია, ურჩევნიათ რომ მეორადი იყიდონ, კარგი მოვლენა. საკანცელარიო ნივთები თუ არის გაძვირებული? კი, გაძვირებული არის ცოტა. ბევრი არა. ბევრი არა, მაგრამ ცოტა არის გაძვირებული, ალბათ დოლარის მატებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მოთხოვნადია კი, იმიტომ რომ შედარებით, როცა 30 ლარი ხის კომპლექტი ახალი დავშვათ, აი აქ ღირს კომპლექტი დავშვათ 10-12 ლარი და დიდი განსხვავება რა თქმა უნდა და ამიტომ მოთხოვნადია ის. შეგახსენებთ, რომ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაწყვეტილებით 2013-2014 სასწავლო წლიდან ყველა საჯარო სკოლის მოსწავლეს სასკოლო სახელმძღვანელოები უფასოდ ურიგდება.